Sağamam şüydobi, seterşiya informatsiya fakti anu impakti, qvelaze sapatrulo gadatseba tvit patrulzetski, vinaidan rogorc dges premier ministrma ganatsxada, isini akhlakhans chadmen khalkhis samsakhurshi. Chven ki ukve 20 tseli amas vaketebt. Ես ჩვენს გადაცემაში ვერ მოისმენთ გიორგი კვირიკაშვილის განცხადებას. მოუწოდებ ლატვიელ ბიზნესმენებს აღმოაჩინონ საქართველო, რადგან რა საჭიროა ზედმეტი მოწოდება. ნატოს ღია კარიდან ხომ ისედაც კარგად ჩანს ჩვენი ქვეყანა. ვერ მოისმენთ, ვარაუდს რომ ბიუჯეტი წელსაც გაირღვევა, რადგან ჩვენ ტელეწამყვანები ვართ, მკერავები კი არა. ვერ მოისმენთ ინფორმაციას იმაზე რომ ლარი თუ კიდევ დაეცა პროდუქტები გაძვირდება, რადგან პროდუქტები თუ გაძვირდა ლარი ისევ გამყარდება. თავისუფლების მოყვარულ ხალხს ივანიშვილი მალე ნახავს საქართველოს ქალაქებსა და ქუჩებში. ამის შესახებ საპარლამენტო უმცირესობის წევრმა ნუგზარ წიკლაურმა პარლამენტის სესიაზე განაცხადა. ამ განცხადების შემდეგ ექსპერტები პროკურატურას ურჩევენ გაშმაგებით ეძებონ საქართველოს ქალაქებსა და ქუჩებში ზურაადეიშვილი, დათა ახალაია და მიხეილ სააკაშვილი. ნუგზარ წიკლაური ივანიშვილის ხელისუფლებას დამბლა დაეცა. ექსპერტებმა დაკვირვებით შეისწავლეს ეს საკითხი, მაგრამ სამწუხაროდ ივანიშვილის მთავრობაზე ვერცერთი ნაციონალის დაცემის ფაქტი ვერ აღმოაჩინეს. Მე პირადად გეტყვით, როდესაც ჩემთან დეპუტატები მოდიან სესხის ასაღებად სულ ვეკითხები. კაცო, შენ დეპუტატი არ ხარ თუ ხარ, მაშინ ბიზნესი რატომ გაქვს? იმ წუთებშივე გაწითლდებიან ხოლმე, აცხადებს ქართულ ბანკის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი. ხოდა ბატონო, და გამაგებინეთ ერთი, რატომ აძლევთ ამ ხალხს ეს? აი რატომ აძლევთ? გეკითხებით. აი მითხარით, მიპასუხეთ. რატომ აძლევთ ეს? აბა ლეგიტიმურ კითხვას ხვალ ერთი წუთი. რატომ აძლევთ? მაშინ გესმით? რატომ აძლევთ? რატომ? თქვენ რუსეთის ჯაშუშების ლობისტი ბრძანდებით და შესაბამისად თქვენგან სახელმწიფო უსაფრთხოებაზე საუბარი ცინიკური და მიუღებელია. ასე მიმართა ხათუნა გოგორიშვილმა ეკა ბესელიას ფარული მოსვენების გასაღების პროექტის განხილვისას. ეკა ბესელიამ გოგორიშვილს ამრეზით გადმოხედა და წარმოთქვა: ბესელია, ეკა ბესელია. Şalvan Atelaşvili'nin partiyis ert-erti lideri qopil premier-ministr Sakartvelos parlamentis tsevrebis mosqidvashi adanashaulebs. Georgi Gugavas ganzxadebit Bidzina Ivanishvili Kartul bankidan umravlesobis titoul tsevs 10000 dollars uxtis. Gugava ambobs rom umravlesobis tsevrebs Ivanishvili's bankis plastikuri baratebi aqt da pirdapir bankidan xsnian tanxebs. Ari dardot batono Georgi samagirot tkventan ars xmerti. თქვენგან განსხვავებით ზვიგენების ბრძანებლის ნაცვლად საქართველოს პრეზიდენტთან მუშაობდი. ასე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ირმა ნადირაშვილმა პარლამენტის ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელიას მიმართა. შემდეგ გულმკერდზე ჩამოკიდებულ ოქროს ლობსტერის კუც სამჯელ აკოცა და ჩაიბუტბუტა: ბრძანებელო, ეს ზვიგენები ვერაფერს დაგაკლებენ. დავით უსუფაშვილი: საქართველო იქნება ერთიანი, მთლიანი. ერთ მაგისმინოს დათო, ოღონდ ერთი თხოვნა მაქვს მაგას, რომ დალევ ყანცი გადმომაწოდე და ალავერ შემთან გადმოდი რა. შენ გადაცემა დაბძანდით. მიდი რა ქალო, შენ საქმეს მიხედე რა ერთ. ჩვენ ხართ ძალიან გაღმა სიბნელეში, ხოლო ჩვენ მივდივართ სტაბილურობისაკენ და სინათლისკენ. ასე მიმართა საპარლამენტო სესიაზე უმრავლესობის წევრმა ნუკრი ხანთარიამ უმცირესობას. შემდეგ თვალი რომ არ მოშწოდა, სვარჩიკის აჭკები გაიკეთა და სტაბილურობისკენ სვლა განაგრძო. ეს იყო გადაცემა ინფორმაცია ფაქტი ანუ იმპაქტი. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. ვთავაზობთ იმ ძირითად ნიშანთვისებებს, რომელიც განასხვავებს ახლანდელ საპატრულო პოლიციას სააკაშვილის დროინდელისგან. პირველი: ახალი ფორდის მარკის ნავაროჩენი მანქანები. მეორე: პატრულის რიგებში მყოფი ღიპიანი პოლიციელები. და ბოლოს, მესამე: თავისუფლებაზე მყოფი შინაგან საქმეთა მინისტრი.